სასამართლოს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებით სოფელ ძევში ფანჩულიძეების უბნის მოსახლეობამ გზა დაიბრუნა და მიმდებარე ტერიტორიით სარგებლობის უფლებაც აღიდგინა. მართლმსაჯულების გადაწყვეტილებით ავთანდილ ზარნაძისა და ზაზა ფანჩულიძის სარჩელი სრულად დაკმაყოფილდა. დამთავრდა პროცესი სოფელ ძევრის გზის მიტაცებასთან დაკავშირებით და სასამართლომ მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება. Gaukmda is Ratskonda, Terjolis municipalitetis, Ariarebit Komisias, Gatsemuli, Kerzo Mesagutreze, Saubnuxa, ta misi mimdebare momijnave teritoria. Ეს არის სამართლიანი გადაწყვეტილება. Თვითონ მხარეები, რასაც აქტიურობდა, სოფელი აქტიურობდა, ადგილზე დათვალიერების დროს ეს ტელევიზიით გაშუქთა, სავარაუდოდ ფიქრობდი, რომ თუ იქნებოდა სასამართლოს მხრიდან სამართლიანი გადაწყვეტილება, მაშინ ველოდიდა. Თუ როგორც სხვა ადმინისტრაციული ორგანოები, ეს თერჯოლის მერიამ, საჯარო რეესტრმა, პოლიციამ, პროკურატურამ, თუ ანალოგიური ფორმით გაგრძელდებოდა, მაშინ არ ველოდით, მაგრამ იმდენად ყველა სოფლის მაცხოვრებელი იყო მობილიზებული, ამ შემთხვევაში იყო სამართლიანი გადაწყვეტილება მიღებული. მისაღებია ჩვენთვის, სრულიად დაკმაყოფილებულია, მადლობელი ვარ, ვინც ჩვენ გვერდში დაგვიდგა მოსახლეობა, ჩვენი ადვოკატი და საერთოდ მოსამართლეს მიიტანა გულთან და ზუსტად გამოიწვია ყველაფერი. ადვოკატმა მაკა გოგსაძემ სპექტრ სატელეფონო კომუნიკაციისას უთხრა, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლოს ახლა უკვე ისინი მიმართავენ. Სასამართლო გადაწყვეტილებით მოსარჩელეთა სარჩელი დაკმაყოფილდა. Ამ ეტაპზე ჩვენ მოპასუხე მხარეები, მათ შორის საჯარო რეესტრის დანაცვითი ინფორმირებული ვარ და აღიარებითი კომისიიდანაც ინფორმირებული ვარ, რომ ყველანი გავასაჩივრებთ სააპელაციო სასამართლოში აღნიშნულ გადაწყვეტილებას. Და ნამდვილად არ ქონდა ეს მოლოდინი და გეტყვით. Შემდეგ როდესაც ჩაგვარდება გადაწყვეტილების მთლიანად გადაწყვეტილება, ამის შემდეგ უფრო მეტი გვეცოდინება რა არის მითითებული გადაწყვეტილებაში და ყველა შემთხვევაში გასაჩივრებას ვაპირებთ. შეგახსენებთ, რომ დავის საგანი სოფელ ძევში ავთანდილ ზარნაძისა და ზაზა ფანჩულიძის საკუთარ მიწის ნაკვეთამდე მისასვლელი საუბნო გზა და მისი მომიჯნავე ტერიტორია იყო, რომლითაც ადგილობრივები მანამდე შეუზღუდავად სარგებლობდნენ. აღნიშნული გზა ამავდროულად სოფლის ცენტრთან დამაკავშირებელი უმოკლესი მანძილია. ის გასხვისებულ ფართობში იყო მოქცეული. სიტუაციას ართულებდა ისიც, რომ საკადასტრო რუკაზე გზა საერთოდ გამქრალი იყო. მოსახლეობა თვლიდა, რომ გარკვეული დროის შემდეგ მასზე წვდომა შეესყუდებოდა და უფლებების დაცვას სასამართლო გზით შეეცადნენ. ფიგაროს ქორწინება, ანუ ერთი შეშლილი დღე, მარჯანიშვილის თეატრის დასმა, თეატრალური კვირეულის ფარგლებში ზესტაფონელი მაყურებლისთვის წარმოადგინეს. სპექტაკლი რეჟისორებმა ლევან წულაძემ და თემო კუპრავამ დადგეს. ეს იყო ძალადობის თემისადმი მიძღვნილი ტრილოგიის მესამე ნაწილი. სპექტაკლი შექმნილია ფრანგი დრამატურგის და პუბლიცისტის პიერ ბომარშის მიერ 1778 წელს, რომელიც მნიშვნელოვან და ღრმა თემებს შეეხება. Დღეს ჩვენ თამაშობთ პრაქტიკულად პრემიერას, იმიტომ რომ სულ რაღაც 4 დღის წინ იყო პრემიერა თბილისში ბომარშეს ფიგაროს ქორწინების. Ორ სპექტაკლი მოასწრებ და მე პირდაპირ წამოვედით დასავლეთში, ჩემო ბატონო. ამიტომ ცოტა ვღელავთ, მაგრამ გონია რომ ყველაფერი კარგად იქნება. რაც ეხება ამ კვირეულს, თეატრალურ კვირეულს, არის ძალიან არხი მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველ რიგში მთავარია თეატრებს შორის ერთგვარი კულტურული დიფუზია, ანუ აირიოს ერთმანეთმა გაიცნონ მსახიობებმა ერთმანეთი. ადრე ეს თავისთავად ხდებოდა და მე კავშირები თეატრებს შორის ცოტა მოირღვა და ეხა კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არამხოლოდ მაყურებელთან, არამედ მსახიობებმა, ერთი ცეხის, ერთი პროფესიის ხალხმა ერთმანეთთან ერთად რაღაც აჩვენონ ერთმანეთს, თავის ნამუშევარ ერთმანეთს გავლენა იქონიონ, ხან კარგი, ხან ცუდი და ასე შემდეგ და ერთად უნდა გავიზარდოთ ყველანი და
ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ არ მოვერდეთ ჩვენს პრინციპში ესეთი ახალი სპექტაკლი ჯერ გამოუცდელი მაყურებელზე. კომედიური ჟანრის სპექტაკლი, სადაც მაყურებელს თან შეეძლო ეცინა და თან ეთანაგრძნო მათთვის. შეეხება ისეთ რთულ თემას, როგორიცაა ძალადობა. როგორ იყენებს გავლენის მქონე მამაკაცი თავის და უნებურად ამ მდგომარეობას და როგორ ძალადობს ყველაზე და ყველაფერზე. Პაატა პაპუაშვილის გმირი აჩვენებს, თუ როგორ შეიძლება დაანახო ადამიანს, რომ შეიძლება ბრძოლა, გონება, მახვილურად და როგორ უნდა მიიღოს სასურველი შედეგი. თამაშობ ფიგაროს და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ადამიანია, რომელიც არაფერს არ ეგუება, ანუ უსამართლობას არ ეგუება, არ ეგუება იმ რეალობას და იმ მოცემულობას, რაშიც უწევს ცხოვრება. მე ბრძოლია. კი, რაღაც მომენტებში ხვდება, რომ თითქმის შეუძლებელია ამ ყველაფრის გამოსწორება, მაგრამ არ ნებდება. Რაღაც მაგალითიც არის ალბათ ყველასთვის, რომ მარტივად ფარხლის დაყრა არ არის საჭირო. ბოლომდე რქებით უნდა გაიტანო და შენსას მიაღწია. ბევრი უნდა ჩატარდეს ეს ტიპრეული. მივესალმები ბატონი ვახტანგის ამოწყებას, შენივე აზრია ნამდვილად და ყველა რეგიონს ჭირდება ეს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას თეატრი ჭირდება. იმიტომ ეს რაღაც სული ზეიმია. საჭირო უფრო აქტიურად ჩვენს ყოველნაირად ყველა მივიღებთ ამაში მონაწილეობას, რომ ესენი შედგეს. ესეთი ფესტივალი. მსახიობ ჯაბა კილაძეს ზესტაფონელი მაყურებლისთვის თამაში მესამედ უწევს. ამბობს, რომ ასეთი ფესტივალის ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა ყველა რეგიონის მაყურებლისთვის. ვიდა თქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ ამ ქალაქში ჩამოვედით სპექტაკლის სათამაშოდ. ეს ძალიან მაგარი ქალაქია, თავის ძალიან მაგარი თეატრით და თეატრალური ტრადიციით, მოგხსენებათ, როგორი მსახიობები არიან აქედან წამოსულები, თუ რეჟისორები, თუ დრამატურგები, და ძალიან მიხარია, რომ ვართ აქ ამ ქალაქს. ეს კვირეული ძალიან კარგი ბიჭი ყავთ აქ ვატოს სახით და დარწმუნებული ვარ, რომ შეძლებს ის გაცოცხლებას აქაურობის, და თუ ეს ხშირად იქნება, კიდე კარგი იქნება და ჩვენ კიდე თბილისს არ დაგვეზარება აქ ჩამოსვლა და ზესტაფონის გვერდში დადგომა ყოველთვის. ზესტაფონელმა მაყურებელმა ამავსო სითბოთი და დადებითი განწყობით, აქ კიდევ სიამოვნებით დაუბრუნდები. ამბობს ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი ანკა ვასაძე. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რეგიონებში ვაჩვენოთ ჩვენი სპექტაკლები თბილისის თეატრებმა. ძალიან მიხარია, რომ ქუთაისს ვაჩვენეთ გუშინ ჩვენი ახალი სპექტაკლი, რომლის პრემიერა ორჯერ ჰქონდა, ანუ ორი სპექტაკლი ვითამაშეთ თბილისში, ახლა უკვე დღეს ზესტაფონში ვითამაშეთ. და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება მსახიობისთვის, როდესაც ასეთ ემოციას გრძნობ პარტერიდან, როდესაც სპექტაკლი იწყება, დაწყების წამიდან უკვე ისეთი ატმოსფეროა, ისეთი ენერგია, ისე გიყურებს მაყურებელი, ისე გისმენს, რომ უბრალოდ ხვდები, რატო ხარ ამ პროფესიაში. მთელ სიამოვნებას იღებ, რაც შეიძლება იგრძნო შენი ქვეყნის მაყურებლისგან. და ძალიან დიდ სითბოს, რისთვისაც დიდ მადლობას უხდი ზესტაფონის თეატრის მაყურებელს, ჩვენ ხალხს, და ძალიან დიდი სიამოვნებით გესტუმრებით კიდევ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სითბო მივიღეთ, რისთვისაც მადლობელი ვარ. ნამდვილი ემოცია, რაც იბადება მაყურებელს და მსახიობებს შორის შედგა. მათ ბისზე გამოსვლა მადლიერი მაყურებლის წინაშე მხურვალე აპლოდისმენტების ფონზე რამდენჯერმე მოუწიათ. მოიკვეთა თუ არ ვწდები, აი ამ ტაშის გრიალით რამოდენიმეჯერ მოწვევით მსახიობებისა, რომლებმაც ესეთი დიდი სიამოვნება მოგვანიჭა. აღფრთოვანებული ვარ, რომ პირისპირ მარჯანიშვილის თეატრი დღეს ჩვენთან არის და აი ესეთი მსახიობები, რომლებსაც მხოლოდ ტელევიზორის ეკრანებიდან ვეცნობით, უშუალოდ ჩვენთან არიან და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ და მადლობა ადგილობრივ თვითმმართველობას, რომ აი ესეთი გრანდიოზული თეატრალური ფესტივალი მოაწყო ზესტაფონის მოსახლეობისათვის. უპირველესად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ინიციატორებსა და პროექტის განხორციელებლებს. ძალიან საინტერესო პროექტია,
გვაქვს ბედნიერება, რომ ვიხილოთ მრავალფეროვანი რეპერტუარი. ძალიან საინტერესო სპექტაკლი იყო, ემოციების მომტანი ძალიან და აღთოვანებული ვარ მართლაც ამ დიდებული შესრულებით, ამ დიდებული რეჟისურით, მუსიკით და ყველაფრით აბსოლუტურად, რაც კი სპექტაკლს ჭირდება. ძალიან საინტერესო იყო ყველაფერი გათვლილი და გაკეთებული. თეატრალური კვირეულის ჩატარების იდეა ზესტაფონის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს ბატო ჯუღელს ეკუთვნის. პროექტის განხორციელებას მხარს უჭერს საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო ზესტაფონის თვითმმართველობასთან ერთად. რეზონანსი შეიძლება ვთქვათ უკვე დღესდღეობით არსებული კვირეულის მიმართ არის ძალიან დაინტერესება დიდი, რასაც მოწმობს უკვე სრულიად გაყიდული ბილეთები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კვირეული, რომელიც ზესტაფონელი მაყურებლისთვის გახდა ხელმისაწვდომი, ძალიან საინტერესო შედეგებს გამოიღებს, როგორც თეატრის განვითარებისთვის, ასევე მოსახლეობისთვისაც და ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპირებთ გაჩერებას გეგმაოთ, სამომავლოდ კიდე კვირეულები გავიმეოროთ. უმასპინძლოთ არამხოლოდ დედაქალაქის, არამედ სხვა რეგიონალურ თეატრებსაც, რის შესახებაც აუცილებლად დავაანონსებთ უახლოეს მომავალში. მარჯანიშვილის თეატრს კვირეულის ფარგლებში შოთა რუსთაველის თეატრი გიორგი ერისთავის ძუნწით ჩაანაცვლებს, რომლის რეჟისორი გოჩა პაპანიძეა. ორ 2023 წლიდან ავტომობილის რეგისტრაცია და ნომრის აღება ზვირდება. კანონ პროექტი მზად არის. ცვლილებების თანახმად, სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციის მოწმობის გაცემა 35 ლარის ნაცვლად იქნება 100 ლარი. ავტომობილის რეგისტრაციის ნომრის 1 წვილის გაცემა 35 ლარის ნაცვლად გახდება 80 ლარი. ავტომობილის დაკარგული ან დაზიანებული რეგისტრაციის ნომრის 1 წვილის აღდგენა 35 ლარის ნაცვლად გახდება 80 ლარი. წარმოდგენილი კანონპროექტით მომსახურების სააგენტოს მიერ გასაწევი მომსახურებების საფასურების კორექტირება გაზრდის მომსახურების სააგენტოს შემოსავალს, რაც ასევე გამოიწვევს სახელმწიფო ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილის ზრდას. მოსალოდნელი შემოსავალია დაახლოებით 40 მილიონი ლარი, რაც მოხმარდება როგორც უშუალოდ მომსახურების სააგენტოს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ეფექტიანად ფუნქციონირებისათვის აუცილებელი ხარჯების დაფინანსებას. ნათქვამია კანონპროექტის განმარტებით ბარათში. ცნობისთვის, კანონპროექტის ამოქმედება 2023 წლის 1 იანვრიდან იგეგმება. თბილისის ნონა გაფრინდაშვილის სახელობის ჭადრაკის სასახლეში დასრულდა საქართველოს რიგით მესამე კორპორატიული ჩემპიონატი. ასპარეზობა შვეიცარიული სისტემით 9 ტურად 16 გუნდს შორის გაიმართა. ჩემპიონატში მონაწილეობის უფლება ჰქონდათ საქართველოში რეგისტრირებულ ნებისმიერ იურიდიული პირის მქონე გუნდებს, მათ შორის ფედერაციებს და ასოციაციებს. აღნიშნულ ჩემპიონატში მონაწილეობას ჯეო ჰოსპიტალსის გუნდში ზესტაფონიდან ექიმი თამაზ აბესაძე იღებდა. მათ მერვე ადგილი დაიკავეს. 9 ტურის შემდეგ ერთნაირი შედეგით 7 სამაჩო გამარჯვება და 2 ფრედ დასრულებული შეხვედრა. პირველობა გადაინაწილეს საქართველოს ბანკმა და ბანოდა კომპანიამ. დამატებითი მაჩვენებლებით კი პირველობა საქართველოს ბანკმა დაისაკუთრა. მესამე საპრიზო ადგილზე PwC საქართველო გავიდა. სამივე გუნდმა მოიპოვა უფლება საბერძნეთის როდოსზე დაგეგმილი ევროპის კორპორატიულ ჩემპიონატზე მიიღოს მონაწილეობა. გამარჯვებულ გუნდებს მედლები, სიგელები და შესაბამისი პრიზები ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტმა გიორგი გიორგაძემ და ნონა გაფრინდაშვილმა გადასცეს. საინტერესო ტურნირი გამოვიდა. იმედია მომავალ ჩემპიონატში უკვე მეტი გუნდი თქვენი თამაშებს და დაგვემატება კიდე სხვა გუნდები.